გუშინ უყურე გადაცემას იმ შემთხვევაში რომ შეხვეულია და შეიძლება სადღაც იარაღი ჰქონდეს და ტერორისტმა ამით გამოიყენოს ეს ამისთვის რაღაც ის ნაკნებმა აქ არც ბომბი შევა და არც რამე ვერ წარმომიდგენია ვერ ამიკრძალავი მაგას ვერ აგვიკრძალავ მაგას მართლა ვერ აგვიკრძალავი ოდესღაც მეც ვაპროტესტებდი მთელი ბავშვობა მაგრამ იმდენად ჩვეულებაში ჩამომიყალიბ და გავაცნობიერე რატომ ახურია ეგეც გაცნობიერებული მაქვს რომ ვერ ამიკრძალავ ტრადიცია უფრო არის ხო რა ვიცი ისეა ტრადიცია არის ხო ეს ტრადიცია არ ზუგდოს ვისაც უნდა ხო ვისაც უნდა არა თავისუფლების საკითხია მე თუ თავისუფალ ქვეყანაში ხანში ვარ შესული 46 47 წლისა ვარ და უბრალოდ ჩვენ თავს ასე ვგზნობთ კომფორტში შენ ახლა შენ რომ დაიფარო არ იგზნობ კომფორტში მაგრამ მე მაგალითად რას ასე მირჩევნია და იმას კი არ ვავალებ ჩვენ შვილებს ძლებს არ ვავალებ თუ მაგრამ ის ძელმოდურები ვარ და არა მომწონს ხოლმე რომ ახურია ეს მისი უფლება არის მე ასე უფრო კომფორტულია. და შენმა პარლამენტმა რაზენა მიიღოს რა რაში აინტერესებს ჩვენ გამზადე. შენ უყურე მაგ იმას ჰიჯაბი ეს ის ბუკი რაღაც. ეგენი მართლა მეც არ მომწონს. ჩემმა ქალიშვილმა თქვა რომ უნდა დავიფარო და სადღაც არ მისია მომ.